დარიალის ხეობა ჩვენ აქტიურად დავკარგეთ ისეთი როგორიც იყო. ეხლა რაც შეეხება აი ამ ბროლის წყალზე მშენებლობას. მშენებლობა აი ამ ბროლის წყალზე ის რაც ჩანს ხიდიდან ესაც უნიკალური მთის მდინარეა, რომელიც ასე ახლოდან შეიძლება ნახო როგორი აკაფებული ჩანჩქერები მოდის და ხალხო სილამაზეს და თქვათ მომხიბლელობას, ბუნების კანონებს არ უნდა შევეხოთ ისე რომ დავარღვიოთ და ადამიანებს წავართვათ აი ამ სილამაზის ნახვის საშუალება. ბროლის წყალი მეწოდება რომ უნდა ჩადგეს ასე ვთქვათ სამსახურში ადამიანების და დაკარგოს თავისი სახე. არ უნდა დაკარგოს თავისი სახე. უკვე გამოქვეყნებული დოკუმენტის მიხედვით ჩვენ გვჩება შთაბეჭდილება, რომ დოკუმენტი არ არის იმ დონეზე მომზადებული, რომ ცხადი პასუხი გაგვცეს ერთჯერად და ცალსახა პასუხი მივიღოთ, რომ არ მოხდება ბიოლოგიური მრავალფეროვნების შეუქცევადი დეგრადაცია. საჯარო მოხელე, მათ შორის საკრებულოს თავმჯდომარე და ბევრი სხვა სამინისტრო წარმომადგენლები ზუსტად არ იცნობენ რა არის გარემოზე ზემოქმედების შეფასების პროცედურა. კანონმდებლობის მიხედვით გარემოზე ზემოქმედების შეფასებას აწარმოებს საქმიანობის განმახორციელებელი, ინვესტორი და არა საჯარო მოხელე. ამ ეტაპზე არ ჩემის აზრით არ იყოს სწორი ასეთი ტიპის უკვე მიღებული გადაწყვეტილების გამოცხადება, მანამდე სანამ გადაწყვეტილების მიღების პროცესი არც დაწყებულა. საკრებულოს თავმჯდომარე ოფიციალურ დოკუმენტები არც შესულა მასთან. და ზეპირად აცხადებს უკვე თავის მიმართებას, რაც არ არის სწორი და შეიძლება ჩაითვალოს ზემოქმედებად საზოგადოებრივ აზრზე. სასურველია რომ ეს ხდის ხეობაში არ აშენდეს, ხდის ხეობა ბუნების ძეგლი იყო და ალბათ მომავალშიც იქნება. სამუშაო ადგილების შექმნის კუთხითაც ნაკლებად პერსპექტიულია ეთქვი, იმიტომ რომ ძირითადი მუშავა ხელი იქნება დაკავებული თერგზე არსებული ჰიდროელექტროსადგურში. ეს ხეობა იყო ბუნების ძეგლი კომუნისტების პერიოდში წიგნში შედიოდა და 1996 წელს როცა მიღებული იქნა კანონი დაცული ტერიტორიების შესახებ გაუქმდა ეს სტატუსი. მთავრობას აკმის კურსია უბრალოდ აქ ტექნიკური საკითხებია, ყველა შემთხვევაში ეს ხეობა ბუნების ძეგლად გამოცხადდება, უბრალოდ ტექნიკური საკითხია რა ტერიტორია, რა ნაწილი, თქვათ ის ნაწილი რომელიც ეს მოიცავს თუ ის ნაწილი რომელიც ეს არ მოიცავს და ასე შემდეგ.